და ბოლო ამანათი, ძალიან მსუბუქი, უმსუბუქესი. აქ უკვე აღარ გვაინტერესებს რა არის, იმიტომ რომ ძალიან კაი რაღაცები ამოგვიდგა პატარებში. კაი, არაფერი, ნიშანწყალი არ აწერია რა შეიძლება იყოს. აწერია ბრენდის სახელი მარტო, ასე რომ ყოველგვარი მოკიბვის გარეშე ავიღეთ და გავხსნათ ეგრევე ჩვენს და ვნახოთ რა არის. და მე მგონი რაღაცა სათვალე არის. ო, ნახე რა ლამაზი რაღაცაა და იმედია ცარიელი ეს არ არის და რაღაც დევს შიგნით, თორე ძალიან მეწყინება. სათვალე! თან რა კაი სათვალე. ძალიან მაგარი სათვალეა. მაგარი რა კაია. აბა, მიხდება. კაია. ესე გავაკეთებ კი რაღაცები მოძრაობს აქ. ბოლტები მე მგონი, მაგრამ აი ესეთია, ნუ ვიზუალურად შეხედეთ. ესეთია. მოყვება თავისი საწმენდი და თავისი პატარა ატვიორკა, აი აქ. ნუ უკვე სათვალეებიც საკმაოდ ბევრი მაქვს, შემიძლია სათვალეების ბოქსი ცალკე შევკრა, სათვალეები შემოგთავაზოთ მერე. ძალიან კაი რაღაცები ამოვიდა, ძალიან მომეწონა, ძალიან კარგი ამანათები იყო, პატარები ძალიან მეწყინა თავიდან პატარები რომ მომიტანეს ამდენი. მოდი ვნახოთ თავიდან კიდე რეები ამოვიდა. სათვალე, ეს რაღაც ლაზერი, ეს კამერა, ეს ყველაზე ძვირიანი და ეს ღმერთმა იცის რა არის, ეს კიდე გემოვნებით კომენტარებში დამიწერეთ რა ჯანდაბაა, რა ჯანდაბაა. სულ ეს იყო მეგობრებო, წარმატებები ყველას და გამოიწერეთ ჩემი არხი, რომ უფრო უკეთესი და კარგი ვიდეოები შემოგთავაზოთ ხოლმე. ჩემი მოტივაცია მხოლოდ ეგაა.